დღეს გვაქვს, მეგობრებო, ფინალური ხუთი შეკითხვა. პირველი: ვინ იყო თამარ მეფის შვილთა შვილი? ა. დავით ულუ, ბ. დავით ნარინი, ც. დემეტრე თავდადებული და დ. ვახტანგ მეორე. რომელი მეფის დროს აშენდა სვეტიცხოველი? ა. გიორგი მეორე, ბ. გიორგი პირველი, ც. ბაგრატ მესამე და დ. ბაგრატ მეოთხე. რომელ წელს მოხდა სასირეთის ბრძოლა? ა. 1058 წელს, ბ. 1059 წელს, ც. 1055 წელს და დ. 1057 წელს. რომელ წელს მოხდა დაწყევლილი დიდი თურქობა? ა. 1080 წელს, ბ. 1082 წელს, ც. 1083 წელს და დ. 1081 წელს. რომელ წელს ავიდა ტახტზე დავით აღმაშენებელი? ა. 1090 წელს, ბ. 1091 წელს, ც. 1089 წელს და დ. 1088 წელს. ხვალე გამოვავლეთ გამარჯვებულს მთელი კვირის და მიიღებს ჩემს აუდიო წიგნს, რომელსაც როცა ჩავწერ, მერე გადავცემ. იმედი მაქვს, ამ დღეებში ჩავწერ.